ბრუნდებით დღის მთავარ თემებს სტუმართან ერთად. თინა ხიდაშელი უპასუხებს ახლა ჩვენს კითხვებს. სამამშვიდობოს ბატონო თინა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. შვეიცარიის ელჩის განცხადებებს და მისგან გამომდინარე თემებს უნდა შევეხოთ. დღეს მოპასუხე მხარე გამორჩდა არჩილ ვეკუას სახით, რომელმაც განაცხადა, რომ შვეიცარიის ელჩი ერთგვარ ლობირებას უწევს მის ბიზნეს პარტნიორს, რომელთანაც აქვს სასამართლო დავა. თქვენ განაცხადეთ, რომ არ გჯერათ ზოგადად ისეთ სქემების, რაზედაც ვეკუას საუბრობს, მაგრამ ხედავად ამისა ბიზნესმენს მაინც შეხვდებით და გაესაუბრებით ამ თემებზე. რატომ გახდა საჭირო ამ ერთ კონკრეტულ საქმეზე ლამის მთელი პოლიტიკური სპექტრის და დიპლომატიური კორპუსის ჩართვა? Ara, პირველში გამარჯობა, თემო გესალმები, მივესალმები თქვენს მაყურებელს და განსაკუთრებით ჩემს შვილს მივესალმები, რომელსაც დაბადების დღე აქვს და აქედან ვულოცავ გიგას დაბადების დღეს. ჩვენც ვულოცავ, გილოცავ თქვენ. ერთმა ხერხემ ყოფნას, მადლობთ. Ara, ესე არ არის, რომ მთელი პოლიტიკური სპექტრი და დიპკორპუსი ჩაერთო ამ საქმეში ან რამე კონკრეტული საქმე ვიცით და იმაზე ვსაუბრობდით. აქ საუბარი იმაზე არის, რომ ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი მეკობარი შესაძლოა ადამიანი ელჩი, რომელიც წლების განმავლობაში ყველაფერს აკეთებს ქვეყანა, რომლის წარმომადგენელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ საქართველო ევროპულ გზაზე მშვიდად და სტაბილურად გაიყვანოს, რომ ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი უზრუნველყოს. როდესაც მისგან კეთება ამ ტიპის განცხადება, ის განსაკუთრებული ყურადღებას იმსახურებს, ბუნებრივია. და ჩვენი ყველას ვალია, რომ ასეთი შემთხვევები, ისევე როგორც არც ერთი ჩვენი მოქალაქის მიერ განცხადებული მსგავსი ფაქტის შესახებ ინფორმაცია, მაგრამ განსაკუთრებით ჩვენი მეგობარი ქვეყნის ელჩის მიერ გაკეთებული განცხადება არ დავტოვოთ ყურადღების გარეშე. მე როგორც ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე პირდაპირ ვალდებული ვარ, როდესაც ჩემი პარტნიორი ქვეყნის ელჩი ასეთ რამეს ამბობს, მოუსმინო, გავიგო და შევეცადო, გავარკვიო. მე ვთქვიდი ახ მართალი ხარ შენ თეა დღეს, რომ მე არ მჯერა ასეთი სქემები, საერთოდ არ მჯერა იმისი, რომ ასეთი კონსპირაციები არსებობს, იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ყველაფერში რაღაც ყველაფერს უკან კონსპირაციის თეორიებს ხედავენ, მაგრამ არაფერი არ არის ბუნებაში და დედამიწაზე გამორიცხული და ამიტომ მე ახლა ეხლაც ვადასტურებ, რომ მზად ვარ შევხვდე ამ ადამიანს, ვესაუბრო, რომელიც ამტკიცებს, რომ მან სასამართლოში დავა მოიგო იმ კონკრეტული ადამიანის წინააღმდეგ, რომელსაც ელჩს აქვს ინფორმაცია. მე არ ვიცი რომელ ადამიანზეა, საერთოდ არ ვიცი რომელ ადამიანზეა საუბარი და საერთოდ ის ამბავი, რომ მე ხარ პოზიციას არ ვიკავებ, არავის მხარეს არ ვარ, ამას ვამბობ ცალსახადა ხაზგასმით, იმიტომ რომ მე არ ვიცი მისი არგუმენტები, მაგრამ როგორც იურისტმა და ადამიანმა, რომელსაც ძალიან ბევრი წელი ამ მსგავსი ტიპის დავებთან ურთიერთობა მოგზავს, მსგავსი ტიპის პრობლემებში, ძალიან კარგად ვერკვევი, შემიძლია ხაზგასმით და გადაწყვეტილად და ზუსტად გითხრათ, რომ თავისთავად ის, რომ ვიდმე შეიძლება სასამართლო პროცესი მოიგოს სამართლიანად, კანონიერად, უფრო სწორედ, არნიშნავს იმას, რომ იქ კორუფცია არის შეუძლებელი. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, მე არაფერზე არ ვაკეთებ მინიშნებას. უბრალოდ არგუმენტს ვამბობ, ის, რომ თქვენ მართალი ხართ საქმეში, სულაც არნიშნავს იმას, რომ საქმეში არ იყოს ასევე კორუფცია ჩარეული. ამიტომ ესე ცალსახად ერთი ამბავი მეორე ამბავს არნიშნავს. მაგრამ რა თქმა უნდა, ბუნებრივია ამ ადამიანთან საუბარი არის საჭირო, ზუსტად ისევე როგორც ბატონ იუნტანთან და მე მზად ვარ, რომ გასაგებია, ჩვენ მივადევრებთ თვალყურს ამ თემას, იმიტომ რომ როგორც ცნობილია, ხვალ პრემიერ-მინისტრი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარესაც შეხვდება და შესაძლოა ერთ-ერთ საკითხად სწორედ მოსამართლის, კონკრეტული მოსამართლის მიმართ სადისციპლინო სანქცია, რომელიც უკვე აღძრულია და რომელზედაც მიმდინარეობს უკვე მოკვლევა, ამაზეც იყო საუბარი. აი ხა სხვა თემა შევეხოთ, ლარის კურს და ამასთან დაკავშირებით მთავრობის და ეროვნული ბანკის პასუხისგებლობის საკითხებს. ამ ორივე ინსტიტუტს თანაბარ პასუხისგებლობას აკეთებენ ექსპერტები და საუბრობენ იმის შესახებ, რომ მინიმუმ ეკონომიკურ გუნდში უნდა მაინც უნდა მოხდეს ცვლილება. ოპოზიცია სრულად მთავრობის პასუხისგებლობაზე საუბრობდა, მთლიანად მთავრობის გადადგომას ითხოვს, იბარებენ მინისტრებს და როგორც ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს შექმნილ ვითარებაში, ქალბატონო თინა? კი, ოპოზიცია ვინმე შალვა აბულაძის მიერ ჩადენილ სავარაუდოდ, უფრო სწორედ ბოდიშს ვხდი, სავარაუდოდ ჩადენილ დანაშაულებთან დაკავშირებითაც ითხოვდა მთავრობის გადადგომას და ჩვენს ქვეყანაში ოპოზიციას ახასიათებს არაერთი წელია ის, რომ რაც არ უნდა მოხდეს ქვეყანაში, ითხოვს მთავრობის გადადგომას და ეს არ არის ბუნებრივი, ნორმალური, მაგრამ ჩვეულებრივი ამბავი არის საქართველოსთვის. მე არ ვფიქრობ და არ ვთვლი, რომ მთავრობა უნდა გადადგეს ყოველწუთას, როდესაც ქვეყანაში რამე ხდება. ეს ასე რომ იყოს, ძალიან დიდი ხანია, მაგალითად გერმანიის კანცლერი გადამდგარი უნდა იყოს, ასევე ძალიან ბევრი სხვა, პრაქტიკულად ყველა, უფრო სწორედ ბევრი სხვა კი არა, ყველა ევროპელი ლიდერი, პრემიერ-მინისტრი, იმიტომ იმ ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე, რომელიც ამ ქვეყნებში მძვინვარებს. მაგრამ ასეთ დროს ყველაზე უფრო სწორ ფორმულა და არჩევანად ითვლება ხოლმე არჩევნები. როდესაც სტარტდება არჩევნები და ხალხი თავად წყვეტს
იმავემ თავრობას, იმავემ თავრობის ხელმძღვანელს, პოლიტიკურ გუნდს დობა გამოუცხადოს თუ არ გამოუცხადოს. ეს არ ნიშნავს, რომ არც ერთი მინისტრი არ შეიძლება შეიცვალოს და ეს საკითხი დღეს რიგში არ შეიძლება დადგეს. ჩვენი კონსტიტუცია სწორედ ამიტომ ითვალისწინებს მაგალითად იმ 7 მინისტრის თემას, ანუ როდესაც თქვენ შეგიძლიათ პრემიერს შეუძლია 7 მინისტრი პარლამენტის თანხმობის გარეშე გაათავისუფლოს და შეცვალოს, რომ ასეთი დინამიკა მთავრობაში ჩვენაირი ქვეყნებისთვის, გარდამავალი ეკონომიკის, გარდამავალი დემოკრატიის ქვეყნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აჯანსაღებს პროცესს, ხო? ამიტომ ეს, რა თქმა უნდა, ჩვენ კონსტიტუციით გვაქვს გათვალისწინებული და ეს ცვლილებები ისედაც მოხდა, მაგალითად სულ რამდენიმე ხნის წინ ინფრასტრუქტურის მინისტრი გადადგა, რომელიც ასევე ეკონომიკური გუნდის ნაწილია და საერთოდ არაფერი გამორიცხული არასდროს არავიდა და არავინ არასოდეს შეუცვლელი არ არის, მაგრამ მე ეს ადრეს ვთქვი, ახლა შემიძლია გავიმეორო ის მოსმენა, რომელიც საქართველოს პარლამენტში ჩატარდა ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტში, ბატონ ზურატყმელაძის კომიტეტში, სადაც ჩვენ ორ მინისტრს მოусმინეთ, ბატონ კირიკაშვილს და ნოდარ ხადურს. მე ვფიქრობ, რომ იყო საუკეთესო მაგალითი, თუ საუკეთესო დემონსტრირება იმისი, როგორი უნდა იყოს პარლამენტსა და მთავრობას შორის, ან კონკრეტულ მინისტრებს შორის ურთიერთობა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ რეჟიმში გავაგრძელებთ ამ ურთიერთობას და შესაბამისად ყველა წინაღობას გადავლახავთ, რომელიც მე რამდენიმე საკითხზეც მინდოდა თქვენთან საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ დრო არ გვაქვს და ამიტომ ერთ კითხვას კიდევ დაგესვამთ დღეს. თავისუფალმა დემოკრატებმა ხდომაზე საფრანგეთში გაფორმებულ მემორანდუმზე საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნა მოითხოვეს. თქვენ ემხრობით ასეთი კომისიის შექმნას? მე როგორც ვთქვი, საგამოძიებო კომისია არ მოუთხოვიათ, მაგრამ სხვა ფორმატი, ხო, სხვა ფორმატი მოითხოვეს, ოღონ შეიძლება ცდებოდე ახლა და ბოდიშს უხდი ჩემს მეგობრებს. საერთოდ მე მიმაჩნია, რომ ყველაფერზე ყოველთვის მუდამ საგამოძიებო კომისიის მოთხოვნა სწორი არ არის. საპარლამენტო ფორმატში ისედაც შესაძლებელია მსგავსი საკითხების გარკვევა, განსაკუთრებით როდესაც ეს თავდაცვასთან უშრობას ეხება პარლამენტში არსებობს ნთობის ჯგუფი, რომელიც რაღაც არსით, რაღაც გაგებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორედ იმ ფუნქციის მატარებელია, რაც საგამოძიებო კომისია. უფრო მეტიც, ნთობის ჯგუფი კომპეტენციალობის უფრო მაღალ ხარისხს ატარებს, შესაბამისად მისთვის შეიძლება ღია იყოს, შეიძლება კი არა, ღია და გახსნილია ყველანაირი ინფორმაცია, რაც კი მსგავსი ტიპის საკითხებს უკავშირდება, რაც საგამოძიებო კომისიის შემთხვევაში ასე არ არის. ანუ ნთობის ჯგუფიც ამ შემთხვევაში აკმაყოფილებს ამ სიტუაციას, თქვენ ესე ფიქრობთ? ადრეც ვამბობ და დღესაც ვამბობ, ჩემი აზრით თავდაცვის უშრობის კომიტეტს გაცილებით უფრო სერიოზულად აქვს ეს საკითხი შესასწავლი, უფრო მონდომებული უნდა იყოს იმისთვის, რომ ამ კითხვებზე თუ ეს კითხვები საზოგადოებაში არსებობს და ჩვენს პოლიტიკურ ოპონენტებს აქვთ, განსაკუთრებით იმათ, ვინც გუშინ ჩვენი გუნდის წევრები იყვნენ, თავდაცვის უშრობის კომიტეტი ვალდებულია, რომ ეს საკითხი ბოლომდე შეისწავლოს და ამ კითხვებზე პასუხი გასცეს მათთვისაც, საზოგადოებისთვისაც და თავად ჩვენი გუნდის ინტერესებიდან გამომდინარეც, მე პირადად მაგალითად როგორც დეპუტატი ამ დოკუმენტებზე ხელი არ მიმიწვდა. თავდაცვის უშრობის კომიტეტს და ნთობის ჯგუფს, ამაზე კომიტეტის იმ წევრებს, ვინც ნთობის ჯგუფში არიან, მიუწვდებათ ხელი და სწორედ მათი ვალდებულება ერთ-ერთი ისიც არის, რომ ჩვენთვის ხელმისაწვდომი გახადონ ინფორმაციის დონეზე, ის პრობლემა გვაქვს თუ არა. ეს მაინც ჩემი აზრით აქამდე ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ამიტომ მე ვისურვებდი, რომ ეს საკითხი აქამდეც გარკვეული ყო კომიტეტის ფარგლებში, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მომავალში მაინც ყველა კითხვა, საერთოდ მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო ნაკლები პასუხგაუცემელი კითხვა იქნება, მით უფრო წარმატებული იქნება ნებისმიერი ხელისუფლება. ეჭვიანობა, საზოგადოების უმდობლობა, რაღაც ეს გაუგებრობები, რომელიც მე ამას მოყვება, ხოლმე ძირითადად იმისი მიზეზია, თუ კი გამჭვირვალეობის ხარისხი დაბალია, მოსახლეობის არ აქვს ინფორმაცია და მე ინფორმაციის არ ქონის გამო ჭორაობა იწყება. მე ვისურვებდი, რომ ასეთ ვითარებაში ჩვენ არასოდეს არ ვიყოთ. ძალიან დიდი მადლობა, თინა ხიდაშელი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.